იაფი და ეფექტური კვების პროდუქტები წონის კლების დროს. ძალიან ბევრი მწერს, რომ არ გვაქვს იმის ფულიო, რომ ჯანსაღად ვიკვებოთო და ასე ვთქვათ, წონაში მარტივად დავიკლოთო და გეტყვით რამოდენიმე პროდუქტს, რომელიც თქვენ საფულესაც და თქვენს ორგანიზმსაც ძალიან მოეწონება. პირველ რიგში დავიწყოთ სადილზე, ცილები რითი შევივსოთ. მაგალითად, ყველაზე იაფიანი ვარიანტი არის ოსპი. 5 ლარის ოსპი მთელ ოჯახს ეყოფა, სადილზე შეიძლება ვერ შეჭამოთ. ასევე ლობიო შეგიძლიათ თამამად მიირთვათ. თუ გინდათ მაინც და მაინც ხორცეული და თევზეული, ნუ თევზიდან ხეკია ყველაზე იაფი, ხორციდან ქათმის ხორცი და კიდე ძალიან ბევრი მოკლედ ბიუჯეტური ვარიანტი არსებობს იქ. მუხუდო იქნება, ოსპი იქნება, ლობიო იქნება, გინდათ სოკო და ასე შემდეგ. წახევსებებს რაც შეეხება, იაფიანი ყველაზე კარგი ვარიანტი, რაც მახსენდება, არის მაგალითად ან სეზონური ხილი, ან მიწის თხილი. მიწის თხილი 3-4 ლარის რო იყიდო, 3-4 დღე ჩათვალე თამამად წაიხემსებ მარტივად. ამიტომ იცოდე, რომ ძვირიანი პროდუქტებიც არსებობს, იაფიანიც არსებობს, თამამად შეგიძლია ყოველთვის ჯანსაღად იკვებო და თუ გაინტერესებს კვებაზე ბევრი ინფორმაცია, არ დაგავიწყდეს ჩვენი არხის გამოწერა.